ამჟამად მუშაობ ჰიგიენაში. თორმეტი წელიწადია, მაგრამ ამამდე მუშაობ სხვა თანამდებობაზე, წუნდების თანამდებობაზე. მოთხოვნა რა და ხელფასის დაკმაყოფილება, იმიტომ რომ ძალიან ცირედია, 12 საათიან სამუშაო გრაფიკში 650 ლარი ძალიან ცირედია. მითუმეტეს არ მიშვენებთ დასვენების დღეები, არ გვაქვს და ნუ ამის ხარჯზე რაღაცა ორი კაპირი ზედმეტი ემატება. დაახლოებით ერთი წელია, რაც 12 საათიან გრაფიკში მუშაობ და საკმაოდ მძიმეა, მაინც რომ ქალები ვარ, სხვა თუ არაფერი, ოჯახი გვაქვს, რაღაცა მიხედვა უნდა ყველაფერს და ამ 12 საათიან გრაფიკში ვერ ხერხდება ეს ყველაფერი, რომ გადაანაწილო ოჯახსაც და სამსახურზეც ეს ყველაფერი. გაგრძელდება სანამ ეს ერთიანობა, სანამ კი არ მივახცევთ ამ ყველაფერს. Ну, а где თავიდა გვითხრეს, რომ არც იოცნებოდ ხელფასების მომატებაზე? Magram ho qara davdeki chven pozitsiaze mere gvitkhis 10% mogimatetso. Magram u svada svaubnebze svada svanaya tapirebze matebas khelfasis. Magram mat khelfasi ar ari ak saubari, ak ari shidat usamartlobebze saubari. Aratanabar samushao protsesebze, aratanabari samushao grafiki. Aratanabari shefasebebi ert da igive ubanze. Რაც ჩვენ უბანზე ხდება, სანამ არ მოგვეპყრობიან ისე როგორც ადამიანებს, დამსაქმებლები, მანამდე გაგრძელდება ეს. და მეორე წელია მუშაობ ქარხანაში, ვარ უფროსი ოპერატორი შუშის ხაზზე. როდის დაიწყო ეს ხელფასების პრობლემა, როგითხეთ? ორგანიზაცია მოხდა დაახლოებით 3 ნახევრის უკან. Ჩვენ მუშაობდით მაშინ დაახლოებით წელი 30-35 და შემოგვთავაზეთ საწესდი გრაფიკი. 15 დღეს იმუშავეთ, 15 დღე დანარჩენი დღეები დაისვენეთ. ოპერატორებს შეგვიდნენ 1250 ლარი, ჩვენ შეგვიდნენ 1500 ლარი. სინამდვილეში იყო 2-3 თვის განმავლობაში ასეთი ფასების მატება და მე რაღაც შეიცვალა. შეიცვალა იქითკენ, რომ ეს განაპირები არ შეცვლა. მე მაგალითად ჩარჩანი 21 დღეს ვიმუშავე, 22 დღეს ვიმუშავე, 29. დასვენება უნდა ყოფილიყო. ამირია 1900-1800. აუსულარ მაგ თანხმდნენ, რა ეს ხდებოდა იმ დასვენებების გარეშე. ანაირი შემოთავაზები და ის აღფრთია. იყო მედიატორი ჩამოსული, შეყავდა განდაცვის სამინისტროს მედიატორი და რომელმაც ჩამოგვიტანა ძველი ხელფასების ტარიფები, რომელიც მაშინ უნდა წელიწად ნახევრის უკან დაკმაყოფილებული. თქვენი აზრით, რამდენ ხანს გაგრძელდება ეს პროცესი? სანამ ეს დაკმაყოფილება აი თითოეული უბნის თითოეული მოსამსახურის მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ასე ვიქნებით გავაკეთებ.